ვინ დააზიანა ყველაზე მეტად პრინციპში ეს ჩვენი ფრესკები? აი ამათ ხო ეს გადახატული, სახეწაშლილი რაღაც უძვირფასესი ფრესკები. ვინ გაგვიუქმა ავტოკეფალია? კი ბატონო. და აი ვინ ეს ყველანი ხო ამაზე ხო ლაპარაკობს, ილიაც ლაპარაკობს, ჯავახიშვილიც ლაპარაკობს, რომ არავის უფრო დიდი ზიანი ჩვენთვის არ მოყვა. ვინ დასდევდა პატრიოტ ქართველ მღვდლებს, კათალიკოსებს, ეპისკოპოსებს, აი ამ ხალხს ვინ გაწყვიტა ეს ელიტა. რა თქმა უნდა, აქ ხო აი ეს რუსეთის დამოკიდებულება, რუსეთმა პირდაპირ ხო მათ გააკეთეს ეს. ამიტომაც არის რომ დღესაც როცა ვხედავთ რომ აი გელათში რაღაც დავით აღმაშენებლის ანდერძით რაღაცა ფრესკა ღვთისმშობლის როგორ ფუჭდება ხო სახეზე წყალი ჩამოსდის იქ. აი ყველაფერი რაც არის და რუსეთის ვხედავთ რომ სინამდვილეში აი ამ ტრადიციების დამცველი ხალხის ტრადიციებზე ხავილი არის ფარისევლობა. და ზუსტად ისე როგორც ამ ვასილი ივანიჩს არ აწუხებს საერთოდ არაფერი ეს მოძღვრება, ისე არავის რუსულ მოხელეს არ შეაწუხებს ეს.